გამარჯობათ. მე ვარ ლუკა უშველიძე. ვარ 22 წლის. მყავს ძმა. დედა, მამა, ცოტა აუტიზმიც მაქვს, მაგრამ ამ აუტიზმს მინდა მოვერიო და შევებრძოლო. რაც მთავარია, ბედნიერი იყონ ყველა ოჯახი. სკოლაში დავდივარ ცენტაიში, ავჭალაში, ძალიან მეზარება, მაგრამ დავდივარ და სპექტაკლზეც თამაშობდი. და თბილისი მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ კარგი ქალაქია და მინდა რომ თბილისს მეუყვარდე. როგორ შევებრძოლები და საავადმყოფოშიც ვიყავი, ყველგან ვიყავი და მინდა რომ შევებრძოლო. ნანა ცარციძეა ჩემი დირექტორი და ძალიან უყვარვარ. ერთხელ დაბადების დღე ქონდა და საჩუქარი გაუკეთე. აუტიზმიან ბავშვებს თეატრიშებს ვატარებდი. ყველგან წავიყვანდი, დავეხმარებოდი რა თქმა უნდა და წაუკითხავდი, დავახატინებდი რა თქმა უნდა. კანფეტებს მივცემდი, შოკოლადებს მივცემდი. სიყალს ვაჩუქებდი, დავეხმარებოდი. თეატრებში ვატარებდი და ესე. დოდო მიკეთებს ამას უყველაფერს.